ყოველთვის აი მე მგონი არ შოთა უნდა შეუწყონ ხელი. მე რა გითხარი შოთა? ველი შენგან შედევს. ველი ნამდვილად შენ აი ახლა შეიძლება რაღაცა პატარა ლექსებს იღებ რაღაცას, მაგრამ მე ვიცი რომ შენ რაღაცას საინტერესოს გავაკეთე. ხო, როგორი შენი შოთა? მადლობა. იმიტომ გადავიღე შენთან და მე არ გეკამათები, იმიტომ რომ შენ იცი ვისთან გაქვს საქმე და მეც ვიცი ვისთან მაქვს საქმე. მე მგონი ეს იქნება სრულიად ახალი შემატა, ახალი, რა ქვიან იმას, ფერი შენს პალიტრას. მადლობა. შენი სული. ძალიან დიდი მადლობა თქვენს დღევანდელი დღისთვის და მე ძალიან სავსე მივდივარ და დღევანდელი დღე იქნება ჩემთვის ძალიან სავსე, ძალიან კარგი და ლამაზი. აი როგორ ფიქრობთ, რა გამოვა საყოველ ჯამში? აი რა იქნება? მე რა ემოცია დაიბადება? რა ემოცია უნდა დაიბადოს ესე? ადამიანის სულიერება. აი აქ ამასთან გვაქვს საქმე. ეხლა ვინ როგორ წაიკითხავს, მე არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ამას მივახცეთ, არა? მერტის ყოველ.